Проектис бюджетис шедгена. Бюджети ყველა проектис უმნიშვნელოვანესი კომპონენტია. Бюджетис დაგეგმვისას დეტალურად უნდა განსაზღვროთ проектис აქტივობების შესასრულებლად საჭირო რესურსები. Активобების შესასრულებლად გაწერილი ხარჯები бюджетში კატეგორიების მიხედვით ჯგუფდება. Მაგალითად, ადამიანური რესურსები, აღჭურვილობა, მასალები, ტრანსპორტირება და ასე შემდეგ. Титоеული კატეგორიისთვის бюджетში აისახება ფინანსური წყარო, როგორიცაა საგრანტო, მესამე მხარის შემოწირულობა, ადგილობრივი თანამონაწილეობა. Бюджетირება კარგი საშუალებაა სწორად შევაფასოთ და გამოვიყენოთ თემის ძლიერი მხარეები და რესურსები. Арсебули экспертули цодна да адамианта мохалисеобриви цлили. Саჭირო რესურსების ნაწილი შესაძლოა თემშივე მოიპოვებოდეს. ნაწილი კი მატერიალური ფორმით მივიღოთ შემოწირულობის სახით, ან ნაღდი ფულით. Მაგალითად, ჭკვიანი კლუბის პროექტის ერთ-ერთი ამოცანის შესასრულებლად გაწერილი აქტივობებია: დარბაზის რეაბილიტაცია, დარბაზის აღჭურვა ტექნიკით, განახლებული დარბაზის გახსნის ორგანიზება. Дарбазис реабилитациისთვის საჭირო იქნება შესაბამისი მასალები: საღებავი, სამშენებლო მასალა და სხვა, და ადამიანური რესურსი: მღებავი, მუშა და ასე შემდეგ. Дарбазис აღსაჭურვად საჭიროა კომპიუტერული ტექნიკის შეძენა. Транспортиრებისთვის შესაძლოა ტრანსპორტის დაქირავება დაგჭირდეს, ან საწვავი და ადამიანური რესურსი, ანუ მძღოლი. Ღონისძიების ორგანიზებისთვის კი შესაბამისი კვალიფიკაციის მქონე ადამიანური რესურსია საჭირო. Титоеული საჭიროება უნდა განვაფასოთ და შესაბამისი ხარჯი ბიუჯეტში კატეგორიებად დავახარისხოთ. Საჭირო რესურსების განსაზღვრისთანავე უნდა გავარკვიოთ, სად შეიძლება მათი მოძიება. Თემში არსებული რესურსების საფუძვლიანად მოკვლევა და მობილიზება თავიდან აგვარიდებს ზედმეტ ფინანსურ ხარჯს. Მაგალითად, თუ ჭკვიანი კლუბის რეაბილიტაციისთვის საჭიროა კლუბის კედლების შეღებვა, შესაძლოა სპეციალისტი ადგილობრივ თემში აღმოჩნდეს, რომელიც მოხალისეობრივად ან შეღავათიან ფასად დათანხმდება წვლილი შეიტანოს პროექტის განხორციელებაში. Შესაძლოა თემის რომელიმე წევრმა საღებავის შესაძენი თანხაც გაიღოს. Ზოგიერთი დონორი საპროექტო განაცხადის განხილვისას ითხოვს, რომ პროექტის საერთო ბიუჯეტის გარკვეული წილი აუცილებლად თემის მიერ იყოს უზრუნველყოფილი. Ბიუჯეტში თემის შემოწირულობა შესაბამის სვეტში გაიწერება. Პროექტისთვის საჭირო არამატერიალური რესურსების მოძიება თემის გარეთაც არის შესაძლებელი. Დავუბრუნდეთ ჭკვიანი კლუბის მაგალითს. Თუ პროექტის ფარგლებში საჭიროა ტრენინგის ჩატარება, შესაძლებელია კონტაქტების დახმარებით ვიპოვოთ ტრენერი. Თემის გარეთ მცხოვრები პირი, რომელიც მოხალისეობრივად დათანხმდება რომელიმე ონლაინ პლატფორმის გამოყენებით, ჩაერთოს პროექტის განხორციელებაში. ამ შემთხვევაში მისი წვლილი ბიუჯეტში მესამე მხარის შემოწირულობის წყაროს ქვეშ გამოისახება. Бюджетის შედგენისას მნიშვნელოვანია ზუსტად განისაზღვროს საგრანტო დაფინანსების საჭიროება, სადაც უნდა გავწეროთ ყველა ის ხარჯი, რომლის დაფარვა არ ხერხდება თემის და მესამე მხარის შემოწირულობით. Მაგალითად, თუ ჭკვიანი კლუბის აღჭურვისთვის კომპიუტერული ტექნიკის შესაძენად გვჭირდება გრანტის თანხა, ბიუჯეტში საგრანტო დაფინანსების სვეტში უნდა გავწეროთ შესაძენი კომპიუტერების რაოდენობა, თითოეულის ფასი და ჯამური ფასი. Проектის მთლიანი ბიუჯეტი შეადგენს ყველა კატეგორიით განსაზღვრული თანხების ჯამს, რომელიც დანიშნულია ფინანსური წყაროს მიხედვით.